ზალი ჩავტენეს რა მანქანაში დაგვიწყეს და დაკითხები რა ვინ ახართ რა წარმოადგენთ რა ხდება წარუდგინეთ თავი ჩოლებრივად რო ვართ ამორჩეულთა ლიგის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და რომ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ ვეკუთვნით. წამოვიდა ასეთი ისინი რომ ნუ თქვენ მთავრობის წინააღმდეგ ხართ, ნუ უთხარი რომ არა, არავითარ შემთხვევაში ჩვენ პოლიტიკას არ ვურევით, გვინდა უბრალოდ სიმართლის დადგენა, წაგვართვეს რა, ჩამოგვართვეს აბსოლუტურად ეს სამი დღის ნამუშევრები და ნუ თავისი სიებით, განცხადებებით, აქტებით. ჩვენს კოორდინატორებს კიდევ ერთხელ დღეს თავს დაესხნენ უკვე არც მალავენ, არც არაფერი, ეს ორი მანქანით ეს იყო C-კლასის Mercedes-ი TOD 600 და მეორე იყო XXL 907 Opel-ის მარკის ავტომანქანები, ორი მანქანა პიროვნებები, ბიჭები, წაართვეს ნამუშევრები. ხელისუფლებას არ აწყობს ნორმალური ზუსტი სიების დადება წინა საარჩევნოდ. აი ეს არის თავი და თავი მიზეზი ყველაფრისა ტერორი ჩვენი წინააღმდეგ. არა, არცეც არისტობის. არცეც არისტობის. ვიჩი მეზობის კარი გამოვიდა, მაგრამ ნაცნობი ვინა ესენი მეც და მეც არისტობ არ არის. მეცა ახლა გამოვედი მთავარი სამართულო შენობიდან, დღევანდელი დღეს მომხდარი ფაქტი დეტალურად აღწერე, დავწერე განცხადება, მივეცი ჩვენება, ჩვენება ჩამომართვა ქალაქ ზუგდიდის კომბინატის განყოფილების ინსპექტორ გამოძილების თანაშემწემ ირაკლი წიფურიამ და აღნიშნა რეალურად დღეს რაც მოხდა. გამოძება დაწყებულია და ველოდები შემდგომ რეაგირებას. ეზოში არავის არ ხდება. პრესენტრი არ არის ეს. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ თავდამსხმელები იყვნენ ან პოლიციელები, ან ნაც მოძრაობის ზონდერები და ამიტომ მოვითხოვ ერთ რამეს. მიმართავ ლევან კირიას, პოლიციის უფროს, მიმართავ საოლკო პროკურორს, რომან დახალაიას. ბატონებო, ჩვენ უნდობლობას ვუცხადებ თქვენს გამოძიებას და გვაქვს ერთადერთი მოთხოვნა. დაგვიბრუნეთ ჩვენი ნამუშევარი.